Thank you.
Arapel, łapcie, sięg je na cual. Yes, it is.
Kimi sadar tabii de artık. Kimi sadar. Aket hara. Sat sapu eğer gelsin. Eğer modi o da ekim kutuz. Sastrapu, arkada bir agir arkada mıyım agir arkada iyi bun. Hey, tuvar esmiş, hey, bu zanga iki mi haber mi? Es ne işte? Tarsi adga, kurt sakir. Ana sorry how to. Arınç kar. Amit onda kondesi. Sas böyle bir adam. Ha
ਕਾਲੇ ਦੀ ਸੀ ਆਉਣ ਲਈ Ucca.
خرد بچو شراب ای مارتی ای مارتی و بیساسو Ya, ne diyorsun?
Marto, Marto. Johnny, bravo, bravo. Moti, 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 moti. Passi, passi. Ga! Hop, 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 hop. Ai bici harte dos. Mara, tedo. Svida, tarineru. Ai, gli tlia. Ωραία! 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 აი მე ხათი დაგილევი აგიარა რო რო ენახა წალშვამდინო აგიზე ფეხებში კატეგას გაგაცი მიერდე ფეხებში სტადიონს არ შეგიშვებდეთ ეტარა აი მოგდებო ანტონ ეკუ რაიქო გული საჩქალო ხიტოა ეს თვითონ მაგათ მაგრამ მარტო მაგ საბჭოთა კავშირში ხوارი ყოა ყველგან ესე машина არის მედიცინა არა კომუნისტებმა ესე ხალის დალევას არ ვაქვს ევრის არა ვიტო მაგრამ ეს დაევლა Oh, it's
და მო ჩამოჯექ ეგრე დაისვენი შეგეძლო ისეთი სამეშია გამური ცხულია არარი გოლი კაცები არა იმას იმან უნდა იმას დაინახოს ხო გვერდით გვერდით რა უნდა დაინახოს რა გორადა ჩავთა ვარს და გრელი გოლი იმა როგორი იმას დაუტანა წინაზე რა თიმას ლაციოს ნაპოლი მილიმეტრი იყო გადაცეკი იმას არა აკეთარი არაფერი ჩაი მართალია ასიანია ეო მაგარი შენ ისე თამაში გააკეთე და დავწერე შენ ისე ისა დანიშნად ყვა დამონი ყვარი მე აი მომ ბეჩო ატრე ალო ალო ატა ჩახტედო
რაიმე. რაფო. რაფო გადაწყვიტე რა. მარტო, მარტო, მარტო ხარ. მარა. Ეკარი, გამოდი. აი ბიჭი, კარგი ბოშარაუშო, ბოშარაუშო. ბიჭო, ბიჭო. და დაგორე, გულბაშო. აცხ მანდა უდო. იგი აღარ დააფასოს. მაინც ამით ის ისეთი გამოდო. რა გაპატია ფეხბურთის. აი არაუშავს ბიჭებო, არაუშავს. მეორე ტაიმში ეს კაცო დავაკეთოთ ცენტრში. ცენტრში ხო რა გამოვყოთ ადგილს. ძალიან მიდრი გადარბენ არ ის დაც. მაგის ფსაჯი ხო არა, სტრო გასპრინტეს. ხო. აა, კაბული ვერ გეკი. არა. აღვედი ვერ გეკი. გიო გავიდეთ მერე. კიდე ჩვენ. თამაშის მერე? თამაშის მერე უნდა გავიქცე. აა, აქ და აქ.
გამოსამაზე მიდი. კეთრომერ. ასაგეია. ო მამა. აი დიო ნახე თავი. ნიკოში გეხმიანება ხოლმე? აი ჩვენ ვუშვით როგორ გაგაბნია. არა არა არა. ნიმა გული გადასული. ო ვიცი. არა ვაფუჩი. გაუშვა. გაუშვა. ატაო. ნიმა. ნინა ნინა ნინა. ორი წოდა. არა არა. არა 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 Эти замены. Ара, ара. Это у меня есть. Это человек. Дали. Ара, гарвицы, я тебе могу сказать. Ара. Ничего там ещё не подаёт. Ай, я Подходит он. Андрей Нитлис. Подходит он. А? Подходит он. Эй, подходит. Эй, хели гашали тут. Эй, жарим. Сахлен. Браво. Эй. Тамаш. Хавчите. Аричка, аричка. Подходит. Топ, сахло. А, идёт ору купили. Орио, купили. А. Манка, тури манка. Дари, деби оре, сайф. Не ужари. Мас миоци дачи. Хи мас ми. Акао, идро рабе. Цота. ავიდეთ. ერთი წუთი. ორი წუთი ლაქსი და ბიდო და. ამათი მეტი. დადგარ კინასა. ზვალო, ორივე ჯერა ის. Ай, ай, ай. Ай, ай, ай.
სტადიონთან თამაშობდა ეგეთავისა. არც სიმაღლე მომცა, ხარდა 1000 მეტრი, როუტის გიგი ვიყავი და ვარ ყოველთვის. ამასა ვასწრებდი. აცვას მიგადეთ ბიჭოს, აცვა. ნიტრიადე. იმას მივეცი ყველა. არის ეს იუგა. აი ბიჭი ხარ, დავაი ბალონზე. იხავი ბალონზე. გაუშვა. ეე, ძორდე, ანტონი, შენ პიუა, ფასი მომე. აუ ძალიან მაღალი იყო რა. არძი გაიგეთები რა. ჩამო. ლასტი კომან ფასი აგეს გასულა რა. ემოტ. დათე კი მი? აი მივიდა, მივიდა. ძილი გასახმები გიყვი. აქცია, ეკე. აი, ვაგარი არა. აი.
Ол Миндозе оно шеф. Это Феникс играл. Феникс играл. Ой, это Феникс. Давай, давай, дацуаши, дацуаши! Thank you.
ლაბორატორიაული. აი ხები მაგარი ნაიღახარ. ვერ ჩავაწუდე მაგარი. გუდი ვერა. ვერ ვაწუდი და მე რაღაც მომი რაიტოლიში. ნუ ნაუ შევა ის. ეს მომენტია. აი ბიჭო ანანა აი პასი ბიჭო ანა გოგა ანა გოგა აი ძა აი ძა ტრავა ზუდია იგი ლაუნა ნიეთ უზანო ერაკ მეკარე პირველ ბურთზე ბიჭო ერაიქის მო ერაკ ბიჭო მოდი რა პარსა ხერტი იარე ტოტა შიშა ბრავო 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 უკა უკა ბიჭო არაუჩავ 17 მოდი უკან მოდი აი ბიჭი ხარ მოდი ძიგარო კანონდება მარა ვერ ქნა არაუჩავს რა მოდი ძიგარი ივაზა აი რა აი ბიჭი დავა დავა აი კლაი ოხ ბია საფორტული ჯიგარი ხარ აი ბიჭი ჰევი რა გადი ისტროფი და ჩვენ თვითონ მოიაგეთ ახლა და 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 და
სამეც უყურეთ ბიჭო სამეც აი ბიჭი ხარ ეგარი რა აუ რა აი ბიჭი ხარ ნუკა ნუკა უცხურე აი ბიჭი ძალა დავა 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 კარგი ოკე ხარ ე იტალი დიარ ეს იყო წითელი. გადი გადი ხა გიგი აი. ექიმი. აკარი, აკარი, ექიმი. და საყინი არა. და საყინი უნდა, და საყინი. დათო. ვერა ხო? უცხრა ის ზე. ე, ეგო! ეა! ასა ვაფშე მერა. იჯებო გამო გამოიყვანეთ აქ. მოვიდეს ამათი ჯგუფის ეკიმი ისა კომპლიმენტარულია დასაყინია არა მე დაიბი უნდა გაიჭერნა და გამოვარცხო დასაყინი და უძახა ჩემს ნიკუში ამაზა აიე არა დაგდი თუ არ არის დაგდი ავიდა არიჩკარო არიჩკარო ნიკოს დავა შეცულა შეცულა უპი უპი ოკა აი ბიჭი ხარ
ასე მიე აი ბიჭი ხარ იკარი ხარ ძმაო იკარი საღოლ ბახარ მიდი ისა ავაი кай ბიჭები ხართ ბიჭები დავაი ერთი ორი კიდევ Tania Atto Atto Thank you.
აი ბიჭი ხარ! ოხ! აი დავე უკან მოდით უკან. არი ჩქარო. აქიე ზაზა. აი თუ. გადავიდა. ოღლესკი დაბრკიტელი ერთამაშიანია, ხომან? ორიანი. ეგ დაბრკიტელი გოლი. არა ჯარი. გააჩნია შენ. გაუშვა! არა ფულადის გარეშე. ფულადის გარეშე. დააგო! ელება 50 ლარი გადაახდა ინ. აი, ხუდი და რამე. არა პირდაპირკიტელი როა ეგ. Yani sadece yani bir şey değil. Ama ben orta kar gayim. Ama ese politik bir şey değil mi? Ara sen. Avida Turik. Avida. Namela. Avida. Davay, davay. Davay balon da Turik. Davay, davay. Artık karşı. Sadkas mekanı. Bravo, Turi! Bravo! Davai! Bravo! Mekari, ya! Stanga! Sao, Turi! Sao! Aşkara, Turi! Sao, Sao! Argaushva! Uli
Hadi çıkarot bir duvara. Gari khar saba Şaşanıya. Thank you.
Шения, заход 17. Давай, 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 давай
აუტი ბიჭო გაიგე აა დავა იტა დაარ ე ხალი იო მომე რა ფული რა გეკაცი არდა არტყას არც მევინე 11 ბიჭო 11 არც მევინე დო 11 ყველა დაცვა მიხედე სამი ჩე ის მე კარში გააცხი გოლია დავაი 11 შეასრულე ახლა ვიდა კასტრო ვიგო მოდი ავა გოგა ვახ, აი ბიჭი ხა ნიკო. ასი გაიცი ჯიგარო, აკე. Давай, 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 давай.